აფღანეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ყანდა არის აეროდრომზე თალიბი ექსტრემისტების თავდასხმის შედეგად 37 სამოქალაქო პირი დაიღუპა და 30 დაიჭრა. როგორც უწყების პრესმდივანმა დავად ვაზირმა აღნიშნა, სპეცოპერაცია მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა, რა დროსაც 9 თავდამსხმელი დახოცეს. უცნობია დაიღუპნენ თუ არა ავღანელი ან უცხოელი სამხედრო მოსამსახურეები. ნატოს წარმომადგენლის ინფორმაციით ყანდა არის სამხედრო ბაზაზე შესაძლო მსხვერპლის შესახებ ოფიციალური ცნობა არ მიუღიათ. აეროდრომი ქალაქ ყანდა არის სამხრეთით 30-მდე კილომეტრში მდებარეობს.